მელიას სამწე არ მოგეწონა? არა, ყველაფერი. აბა რა არ მოგეწონა? ყველაფერი მომეწონა. აბა რას გვიყვირიხარ? ყველაფერი მომეწონა. დამშვიდე. ყველაფერი რა უნდა დამშვიდე, კაცო, დამშვიდი შენ, მოდიხარ აქ და გვიყვირიხარ იმის ნაცვლად. მომისმინე კაცო. რას რა არ მოგეწონათო რა ის ამ წეს სიტუაციაო მელიაზე გვიყვები აქ ეხლა და გინდა რომ ჩვენც დაგვაბოლო? მომეწონა, მომეწონა, მომეწონა. გადიოდი ტელევიზია. აი ამ გეგმის, აი ამ გეგმის შემდგენი ხალხის თვალების დამთხრელი, კაცო, მოდიხარ აქ და რაღაცებს გვიყვირიხარ ეხლა აქ, კაცო. ჯერ ტონს დაუწიე და მერე გითხარი ერთი რა, რას უწუნებდი ერთი ამ ოპერაციას. ძალიან კარგად ჩატარდა ეს ყველაფერი და კარგად ნახე და თუ რამე ამის საწინააღმდეგო გქონდა, მითხარი ერთი რა მსხვერპლზე ლაპარაკობ, რატო არ გითხარი მაშინ? და მეორეც ერთი. ხო კანონმორჩილი ხარ? რა შუაში არის პოლიტიკური საბჭო ამიხსენი ერთი, როცა პარლამენტი არის საპარლამენტო ქვეყანაში, პარლამენტისგან მიიღე დასტური, პარლამენტმა თავის საქმე გააკეთა ისე როგორც ამას კანონი ითვალისწინებდა და რაც მოიხსენი ეხა კრიმინალი. კრიმინალზე ლაპარაკობ, პარლამენტმა თავის საქმე გააკეთა მოდიხარ ეხლა აქ და გვეუბნები რომ პოლიტსაბჭოსგან იღებ ისა რა ქვია ითხოვდი თანხმობას და ვიღაცაზე ლაპარაკობ, წარმოდგენა არა მაქვს რომ ვიღაც ჩატში იყო თუ არ იყო, ვიღაცა მოგწერა თუ არ მოგწერა. რაზე ლაპარაკობ? ამხელა დეპუტაციამ დაგიდასტურა მხარდაჭერა, კომიტეტზე, ორ კომიტეტზე მე პირადად გამოვიარე ეს ყველაფერი და ეხლა მოდიხარ აქ და გინდა რომ დაგვაბოლოთ. აი ეგრე არ გამოვა რა და წერტილი.